პრეზიდენტია ის ბოლო კლებაში გამოჩნდა, რომ გაზრდილია იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც საქართველოს ევროპული კავშირში ინტეგრაციას უჭერენ მხარს. ანუ ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ კრემლის პროპაგანდა ეფექტურად მუშაობს საქართველოში? კი, ნიშნავს ასე რა. ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ პრინციპში მუშაობს ეს რუსული პროპაგანდა, კრემლის პროპაგანდა და ამ პროპაგანდას ვერაფერს ვერ უპირისპირებს საქართველოს თავადობა. ცეფში ჩვენ დაუცველები ვართ ამ პროპაგანდის მოქმედებისგან. მეორე მიზეზი არის ის, რომ პირდაპირ კავშირში პირველთან ხალხის რაღაცა ნაწილი იმედგაცრუებულია. იმედგაცრუებულია იმ დაპირებების გამო, რომელიც თქვა შეასრულა მოქმედმა მთავრობამ. და ესეც საქართველოს მოქალაქეების რაღაც გარკვეულ ნაწილს უქმნის, შეიძლება იმის ილუზიას, რომ სადღაც სხვაგან შეიძლება იპოვონ მათ რაღაცა, რასაც ვერ უკეთებს საქართველოს მთავრობა. მესამე მიზეზი სამკერნეულია, არის ის, რომ თქვა საქართველო ჯერჯერობით ვერ იღებს ძალიან მკაფიო სიგნალებს ევროკავშირის მხრიდან და ესეც შეიძლება ბევრ ადამიანს უცხოებდეს იმედს. ხო და სწორედ ეს არის ის მიმართულება, სადაც პირდაპირ უთხოვს რუსული პროპაგანდა, ხო? ანუ მოდიან და ამბობენ, რომ აი თქვენ ევროპას მაინც არ მიხართ და სამაგიეროდ ჩვენთან თქვენ მიიღებთ იმას, რაც ჰქონდათ საბჭოთა კავშირში. რა მოქმედებს გარკვეულ სეგმენტზე, მოსახლეობის მოქალაქეების იმ ნაწილზე, რომლებიც ალბათ ყველაზე ნაკლებად არიან ეკონომიკურად დაცულები და ყველაზე ნაკლებად აქვთ შეგნებული ის, რომ პრინციპში საქართველოს სახელმწიფოებრიობა გაცილებით უფრო მეტი ღირს, ვიდრე თქვა ეკონომიკური კეთილდღეობა. ეხლა მაგის ის ბოლოს არის რიგი სამიტი და იმ წინასწარ ინფორმაციას თუ გვენდობით, რაც უკვე გავრცელდა დასავლურ მედიაში და ქართულ მედიაშიც, ინტეგრაციის თვალსაზრისით, ანუ ვერაფერს შესახებს საქართველოს და ვერც უკრაინა ვერ მიიღებს ამ სამიტიდან. თქვენ ლოგიკას თუ გავაკვირდით, შეიძლება უფრო გაიზარდოს ეს ევროსკეპტიციზმი თუ ევროპესიმიზმი საქართველოს? მე ვფიქრობ, რომ ორ შემთხვევაში, რამდენადაც მე ვიცი, ვის სავიზო ლიბერალიზაციაც ასევე ძალიან ფსიქოლოგიურად უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორია, ვიდრე თქვა რეალურად ევროპული ინტეგრაციის გზაზე ერთი ძალიან სერიოზული ნაბიჯი, ალბათ მაინც ახლო მომავლის პერსპექტივა, ახლო წლის მომდე, ანუ თქვა შეიძლება მომავალი წლის პირველ ნახევარში. თუ ეს არ მოხდა, რა თქმა უნდა, რაც უფრო ნაკლები იქნება, ასე ვთქვათ, სურვილი და ნაკლები იქნება სიგნალები დადებითი ევროკავშირის მხრიდან, სამწუხაროდ ჩვენთვის იმ ხალხის რაოდენობა, რაც ფიქრობს, რომ ევრაზიის კავშირში უნდა შევიდეთ, გაიზრდება და ეს იქნება სულიერ შევრცელდე რაღაცა, თუ ჩვენ ჭირდება ევროკავშირის მხარდაჭერა, მათ შორის ეს სიგნალების ბაზა. ამ კლავაში კიდევ ერთ საინტერესო დეტალი არის, ანუ მოსახლეობის დაახლოებით 27% არ აქვს ჩამოყალიბებული პასუხი დაუჭერსკვარა მხარს საქართველოს ევროპული კავშირში ინტეგრაციას. მით თან დაუპირისპირდეს ქვეყანა რუსეთის პროპაგანდას, კონტრპროპაგანდით თუ? რა თქმა უნდა, კონტრპროპაგანდით არც ამდენად სწორი ცნება შეიძლება იყოს. კონტრპროპაგანდა ყოველ შემთხვევაში ეს პროპაგანდის არხების დახშობა უნდა მოახერხოს, ხო? ამისთვის არსებობს რაღაც გარკვეული ფორმები, რომელსაც სხვა საქართველოს გამდებლობა იძლევა და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, იმის ახსნით, რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, თქვა, ვიყოთ ევროპის ნაწილი და არა რუსეთისა. ბევრი ადამიანს უკვე არანაირად არ აქვს გაფიცნობიერებული, რას ნიშნავს ევრაზიის კავშირის წევრობა, ხო? ისინი ვერ ხვდებიან, რომ ეს ნიშნავს საქართველოსთვის სახელმწიფოებრიობის დაკარგვას, ეს ნიშნავს მათი პირადი თავისუფლების უკიდურეს შეზღუდვას, პოლიტიკურისაც, ეკონომიკურისაც და ასე შემდეგ, ხო? ეს არიან ადამიანები, რომლებიც პრინციპში მზად არიან საკუთარი თავისუფლება გაცვალონ რაღაცა გაუგებარ ქიმერაში, რა. ნუ ამას ახსნაც ჭირდება, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, ახსნა ჭირდება პრინციპში მარტო, ასე ვთქვათ, პროპაგანდით და მარტო ახსნიდან მარტებით ამას ვერ უშველის, ხო? ანუ ჭირდება ამ ხალხს
ნათელი პერსპექტივა თავის ცხოვრების, ხო, ანუ რაც უფრო უარესად ცხოვრობთ ჩვენ, მით უფრო იზრდება, თქვათ, იმ ხალხის რაოდენობა, რომელიც თუნდაც პროტესტის გამო, ხო, თუნდაც დღევანდელი რეალობის მიუღებლობის გამო მზად იქნება ევრაზიის კავშირის კიდე ეშმაკს მიღებას სული, ხო, პრინციპში, რაც უფრო ცუდად და რაც უფრო გაურკვევლად ცხოვრობთ, მით უფრო დიდი შანსებია იმისა, რომ ვისაც უნდა იქით წაგვეთრიოს კულტი. ასე რომ ეს სამი რაღაც, ხო, პრინციპში. კანონის ფარგლებში მოქმედება, პროპაგანდის განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში და ინტერნეტში თანამედროვე, ძალიან თანამედროვე პროპაგანდის ფორმების შეჩერება და მეორე ეს ახსნა იმისი ისი არის კარგი ადამიანის ამოდი კარგი არის რომ დაუცილებელი და შეურცეველი ევროპის ნაწილად ყოფნა და თვადია მუშაობა იმაზე რომ უფრო მაქსიმალურად ცოტა ადამიანი ყავდეს უკიდურესად გაჭირვებული რომელიც რა იქნება თქვა გაჭირვება სამწუხაროდ აი ეს დახშობა სასაც თქვენ ამბობთ ცოტა რთული საკითხია იმიტომ რომ იგივე საქართველოს კონსტიტუცია გამოხატავს სათავისუფლოების შესახებ ძალიან მაღალ სტანდარტს აწესებს მისი შეზღუდვა დღევანდელი კანონებით საკმაოდ რთული იქნება ამიტომ მეორე მომენტზე მითხრა გავამახვილო ყოველთვის რა თქმა უნდა ახსნას მოსახლეობის ახსნას თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ანუ ვიყო გადაცემა პირველადზე გადიოდა ევროპა არის ევროკავშირი რა არის ნატო არსებობს საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ რომელიც დადის და მოსახლეობა კარდაკარ მოსახლეობას ხვდება ესაუბრება და ამ ტიპის ინტერაქცია აქვს აი თქვენ რას ფიქრობთ ანუ რა იქნება ეფექტური ამ კუთხით რომ რეალურად მივიდეს მოსახლეობამდე ინფორმაცია და რას გულისხმობს ევროკავშირთან ინტეგრაცია ეს არის ერთი მხარე და მეორე მხარე იქნებოდა ასე ვთქვათ იქ სადაც ამ პროპაგანდას ხო აქვს რაღაცა კონკრეტული მესიჯებია რა ამის რაღაცას ამბობენ რაღაცის თქმა უნდა აი ამ მესიჯებს ვთქვათ სიტყვაზე რასაც მე გულისხმობდი ესე ხო არ უპირისპირდება არაფერი იმ სივრცეში სადაც ეს მესიჯები მოხვდებიან რა ვთქვათ თუ კი მესიჯი არის რომ ცირა ევროპას თქვენ არ მიდიხართ ამიტომ მოდით შემოდით ევროკლიმაში ევრაზიის კავშირში ხო ან და ეს ხდება რაღაცა ძალიან დაბალ დონეზე რა ხდება სოციალურ ქსელებში ხდება რაღაცა ისეთ მარგინალური ტელე ან რადიო გადაცემების მეშვეობით ხო და ნუ ამას ყავს თავისი სვენელი და თავისი ხალხი რა იმ ფორმას ასე ვთქვათ იარარის იმ ფორმას რომელსაც იყენებს ეხლა თქვა ციხოზე რუსეთი საქართველოს და არამარტო საქართველოს დინამიკა ხო ესეთ რაღაცა მოქმედებს არამარტო ყოფილ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკების ტერიტორიაზე, არამედ აღმოსავლეთ ევროპაში და დასავლეთ ევროპაში. რა ამ იარაღს კონკრეტულ იარაღს უნდა დაუკავშირდეს, დაუპირისპირდე, ასე ვთქვათ, ესეთივე იარაღით, რა, ხო? ეს კარგია, რა თქმა უნდა, ხო, რომ რაღაცა ნატოს პოპულარიზაცია და ევროკავშირის პოპულარიზაცია, მაგრამ კონკრეტული პროპაგანდის ფორმას უნდა დაუპირისპირდე, ასე ვთქვათ, რაღაცა ინფორმით, რომელიც მას შეაჩერებს.